გაგრძელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მსურს წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმარი ანი ბახტაძე. მოგესალმები. მოგესალმებით. როგორ ხარ? როგორ განწყობაზე ხარ და როგორია წინა საახალწო განწყობა? მოგესალმები არ დაიდარდოს მენელს. შენც თაკო, სხვათა შორის ესეთი განწყობა მაქვს, ჯერ რაღაც დიდი ხანია არ მქონია ესეთი საახალწო განწყობა. ალბათ ჩვენი ქალაქიც ესეთი გალამაზებული რომ არის და რა ვიცი. ანუ მოგწონს ჩვენი გალამაზებული ქალაქი და ეს ასე ვთქვათ ჩვენს განწყობაზე დადებითად აისახება. როგორი იყო 2019 წელი შენთვის? 2019, რა ვიცი, ჩვეულებრივი. ესეთი არაფერი განსაკუთრები არ ყოფილა, ანუ რა იყო რაღაცები, მაგრამ ესეთი არა. Ну 2020 წელი იმედია უკეთესი იქნება. უკეთესი იქნება, ანუ კარგი. გვესტუმრე ახალი სიმღერით და მოდი გითხარი ახლა რა სიმღერა, ვის ეკუთვნის, რომელ სტუდიაში დამზადდა და ასე შემდეგ. სიმღერა არის საახალწლო, გაგიგვირდებათ. კარგი, ერთ სიმღერა ხომ და ქონდეს ახალწელზე და გააქვს. აბა, საახალწლო არის სიმღერა, მოვალდა გეტყვი, ასე ქვია, რა თქმა უნდა, ანუ ვილიკომ დამიწერა სიმღერა ნემსაძემ. მადლობა მას ამისთვის და ლაშა ივანიაშვილის სტუდიაში ჩავწერე. მე მგონი კაი გამოვიდა, რაღაც ისეთი არის. ისეთი ენერგიულია, კი ბატონო, პოზიტიურია, მე უკვე მოვასწარი მოვისმინე სიმღერა. ძალიან მომწონს და მოკლედ ახალი წლის დღეებს გაგვილამაზებს, დარწმუნებული ვარ ყველას. ვინც მოისმენს და ვინც შეიყვარებს და შენთან ერთად იმღერებს. მედია შეიყვარებს და მადლობა არ დაიდარდოს, რომ კიდევ ერთი ჩემი სიმღერა ესე გავაპრემიერე თქვენთან. კარგი და მოდი გითხარი ახლა სადაპირებ რომ შეხვდე ახალ წელს, არის თუ არა უკვე დაგეგმილი ღონისძიება, სადაც ანი მიიღებს მონაწილეობას? კი, რა თქმა უნდა, არის რამოდენიმე ღონისძიება, სადაც ვაპირებ მონაწილეობის მიღებას. მომღერლებისთვის ახალი წელი ნამდვილად ესეთი ერთ-ერთი ყველაზე მუშა დღე არის, ხო? ნამდვილად ეკრეა, კი. ხო, ელსაც რა ვიცი, ერთი წელი რომ ელოდები, ხო? პირველი ამი და მეორე პირველი ანვარს რომ ელოდები, რომ კარგად ვიცხოვროთ. ნუ დამეთანხმება ყველა ამაში, რომ ეკრე. კარგი იყო, ხო, ერთი წელი ველოდებით. რა მალე გადის ეს ერთი დღე? მერე ისო გავიღვიძოთ 31-ში ღამე. კარგი, ანი, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მე როგორც ვიცი, შენთან გეჩქარებულ სამსახურში. სწორედ ამიტომაც ეს მალე შემოვიფარგლეთ აი ამ პრემიერით. მე მინდა მოგილოცოთ ამდენი შობა ახალი წელი. ბევრი ახალი სიმღერა მინდა გისურვო 2020 წელს. აქვე ლილიკო ნემსაძეს მოვიკითხავთ, რომ განსაკუთრებით მიყვარს ლილიკო, მიყვარს მისი სიმღერები. მოვიკითხავთ ჩვენი ეთერის საშუალებით და იმედი მაქვს ლილიკოც 2020 წელს უფრო მეტ სიმღერას შექმნის, რომელსაც ჩვენ შეასრულებ და იგივე სხვა შემსრულებლები. ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა თქვენ, თაკო, შენ არ დაიდარდოს და იმედია კიდევ დაუბრუნდები ახალი სიმღერებით და მინდა წინასწარ მოგილოცოთ ახალი წელი ყოველ და ბედნიერი წელი გისურვოთ. დიდი მადლობა და მოდით მოვისმინოთ ანის ახალი სიმღერა, საახალწლო სიმღერა ანი ბახტაძე, მოვალ და გეტყვი. მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ და არ დაიდარდოთ.